ამერიკა-ირანის კონფლიქტის გამო გაზრდილი შემოსავლების ფონზე 5 უმსხვილესმა დასავლურმა ენერგეტიკულმა კომპანიამ BP-მ, Chevron-მა, ExxonMobil-მა, Shell-მა და Total Energy-სმა მეორე კვარტალში თითქმის 47 მილიარდი დოლარის წმინდა მოგების შესახებ განაცხადა. Მხოლოდ BP-ის შემთხვევაში წინა წელთან შედარებით მეორე კვარტალში მთლიანი შემოსავალი 47%-ით გაიზარდა და 70 მილიარდ დოლარს მიაღწია, რადგან კონფლიქტმა წიაღისეული საწვავის გლობალური მარაგი შეაფერხა. იმ დროს, როდესაც წიაღისეულ საწვავზე ფასები ყოველწლიურად იზრდებოდა, გადასახადების მოგებამ აპრილ-ივნისის პერიოდში 3 მილიარდ 900 მილიონ დოლარს მიაღწია. 2025 წლის მეორე კვარტალში მიღებულ მილიარდ 620 მილიონთან შედარებით. BP-ის შემოსავლების შესახებ ანგარიშის თანახმად, ბოლო საანგარიშო პერიოდი გლობალურ ენერგეტიკულ ბაზრებზე ერთ-ერთი ყველაზე არასტაბილურია. მსოფლიოს მასშტაბით ენერგეტიკული კომპანიები თავიანთი სავაჭრო ოპერაციებიდან მოგების ზრდით სარგებლობენ, რადგან ნავთობისა და გაზის ფიუჩერსები ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტთან დაკავშირებული უახლესი ინფორმაციების გამო მკვეთრ მოგებასა და ზარალს შორის მერყეობს. BP-ის მაჩვენებლები ბოლო წლებში ზოგადად ჩამორჩებოდა კონკურენტების მაჩვენებლებს. მან შეამცირა სუფთა ენერგიაში ინვესტიციები, რადგან კომპანია თავისი უფრო მომგებიანი ნავთობისა და გაზის ბიზნესისკენ იხრება.